მოგესალმებით მეგობრებო, დაპირებული ვიდეოს ვიღებთ დღეს ჰაიტის ნაკრებით. როგორც კი პირობა მოგეცით, იწით ჰაიტით თუ ითამაშებ, თუ ავიდო და ნორვეგიის ვიდეო ამდენ ნახვაზე. და ეხლა კი ავიღებთ ჰაიტს. და ჰაიტის ნაკრებით მოკლედ დავიწყებთ მსოფლიოს ჩემპიონატს. ყველაზე ცუდი ნაკრებით ვთამაშობთ ლეგენდარიზე. ყველაზე რთული არის ლეგენდარი და ხვდებით თურქეთის ფადეში და იქით სენეგალი და კოლუმბია არის. გავიმართლა, თურქეთიც არ არის, რა თქმა უნდა, საჩუქარი, მაგრამ საბოლოოდ ესეთი კარგი ისეთი მეტოქი შეხვდა, ვისაც რამე შანსი გვაქვს. ვეთამაშებს თურქეთს ამ ფაზაზე. ტაქტიკა მაქვს ესეთი, არ გამიბრაზდეთ, არ დამიწუნოთ, უკან უნდა ვითამაშო ფეხბურთი. და იქნებ პენალტები გავწუროთ. ეს არის თურმე კონტრშეტევაზეც დავიჭერ. ლეგენდარია და იმიტომ იმედი მაქვს არ გამიბრაზდებით ნამდვილად და ვიდეოს არ გამორთავთ, იმიტომ რომ მგონია რომ სხვანაირი შანსი ამ სოფლიოზე რამის მიღწევის არ არის და ამაზე თუ სულად ფიზიკურად ვერ გავარცულებ, იმიტომ თურქეთს აქვს 4 ნახევარი სტარი და მე მაქვს 3. ჟან ბელეგარდი ვიცი, კი, ბელეგარდი მე თუ ის ბელეგარდია ვიცი, ადე არ ვიცი, ნუ ვინ ვიცი ხა აქედან. პლისადე არ ვიცი. ფურთი უნდა ვათამაშოთ დროის გაწელვის მაქსენს ლაკროა? არა, ლაკროქსია, ხა? ლაკროი. მაქსენს ლაკროა ხო არა? პროვიდისი. გულიერმა ჩაგვიჭრა, გულიერმა. გულერი, მაგრამ მაგას ახალს. ადე ხიდა უნდა ადკე აქტურულ არ მაპატიოს კი ამასო ფაი ამიტომ ხა ჩადე რომ ერთი კონჩეტევაზე დამეჭიდა თურქეთი, მაგრამ უბრალოდ შანსი არ არის. აი ფიზიკურად მაგას ვერ გავაკეთებ რომ ჰაიტის ნაკრებით ხა რამებს მივაღწიო. უბრალოდ შანსი არ არის. პირველი ეტაპზე თუ არ გავნადგურდები, ეგეც წარმატება, იმიტომ რომ ჰაიტია ბოლოსზე ბოლოს. კუროსავა ჰაიტი უნდა მერჩა, ჰაიტი ავირჩიე. გავათამაშე, გოლი არ შევაგდო, ეხა ჰაიტით საერთოდ ძელს გავარტყი. გოლი რო გამეტარა ჰაიტით. თუ არ დავჯდარიყავი მე დაცვაში, მართლა ჩაკირი. არკუსი, კასიმირი, ბელეგარდი, პროვიდინ. კარგად უწევთ, ძალიან კარგია. გადაიტანა დარტყა დემირალმა და ჩაგვიჭრა. შეეჯერებით მე 2 დარტყმა გვაქვს. ჩაკირი. თავზე კარგი ფეხბურთელები მყავს როგორც ჩანს. არა, ნუ ცუდი უნდა არ არის ჰაიტი. ერთი შეხედვით თავებზეც ვიგებთ შეტევებსაც კარგად აბავენ ლაკროა. ან მაქსენსი არ გეგონოთ. უკან კარგია, ძალიან კარგად ვთამაშეთ ბურთი, ხა თუ ამ ტაიმში გოლი გავიტანეთ და მე უკვე მართლა დასვაში უნდა ჩავდგე, სხვა გზა არ იქნება მე. შეგვიძლია ფორვარდი პასის გაკეთება პიეროს გოლი და ჰაიტის ნაკრებით თურქეთთან ანგარიშ ვატანაბრებ. გაგვიმართლა სხვადასხვა თურქეთი რო შეხვდა, მაგრამ თურქეთი არის 4 ნახევარი სტარიანი, ნუ ესეთი საშუალო დონის ნაკრებია 4 ნახევარი სტარი, 4 სტარი უკვე ცუდავაშია და ეს ძალიან ცუდი. მაგრამ ათამაშებენ თურქები. დასრულდა პირველი ტაიმი. მე ვიტყოდი. ამაზე უკეთესად არ შეიძლება და დასრულებულიყო. თუ თამაშად გადავიყვანე პენალტების სერიაში, იქ უკვე ლიდერი არავინ არ არის და ამიტომ კარგი იყო ლაკროა, არ მოვიგო საერთოდ. ვერ გავრისყავ, ამიტომ აპატია და უკან უნდა დავდგე ხა და ბოლო წუთებზე როგორც ტაქტიკა გვაქვს შევუტევ. არა და როგორ მიყვარს რისკები წინ წასვლა, მაგრამ ეხა რა უნდა გავაკეთო? უბრალოდ არ ვიცი, რო ჩამიჭრას ერთი თურქეთმა, ჩათვე დამიხარ რა. მაგას გამოსწორებს რა თქმა უნდა. დელკორი, ისე ფრანგული გვარები აქვს, დელკორი. აღარ უნდა თქო, ლაკროა, ადე, პიერო, ლაკროა. კარგი, ამასობაში მე 60 წუთი გავწვეთ. შეიძლება ისე შეტევაში და ლოგიკური პასები მთავარია და გამოცდილება როგორ თამაშობ. ნუ FC-ს თამაში რო ვიცი ამის დამსახურებაა, რომ ეხა კარგად ვთამაშობ. თორე ნამდვილად განადგურებული ვეყოლებოდი თურქეთის ნაკრებს და ჩიტივით წაყვანილი. კარგი შეტევა გვაქვს და არტყი. დარტყა, ეს რო გაგვეტანა პიეროს, ეს რო გაეტანა. გავაფრენდი მეგობრებო, თავზე მოუგო უნდა, აუცილებლად უნდა მოუგო. პიერო,
ო პიერო ილმაზი ბურაკ ბარიშ ილმაზი თუ ბურაკ ილმაზი ოჰოჰო ურა პასები გადაგვიბეს თურქების შეტევა ადეს ბრავო ასუსი აი ხა უკვე ბურთის დაჭერის ნამდვილად აქ თუ არ დაგვაპრესინგა თურქეთმა უკეთესი შეიძლება სივრცეებიც მოუნახოთ და ხრიჭოები ლაკრუა დამატებით დროს წურავთ დიდი ალბათობით ეხლა თუ შეცდომას არ დაუშვებ და რატო უნდა დაუშვა შეცდომა როცა ესეთ კომბინირებული გუნდი ვართ რაღაც არ დამეჭიროს თავარია ეხლა 93 წუთი და შევუტევთ აი ეხლა გავრისკეთ ძალიან და შევუტევთ 98-ზე კი ბატონო ეხლა აქ დავიჭიროთ ბურთი როგორ რისკავს შეგვიძლია შეტევა დავიწყოთ ბოლო შეტევა ლაკრუა პროვიდისი პიერო ჯაკუა და შახინმა მოიგერია კარგი ჩამოგირიო კონა და დასრულდა თამაში ძირთადი დრო ვიწყებ დამატებით დროს ნუ ახაც პენალტებს ვჭურავთ არანაირი რისკს ვიხსნი და ტაიმის ბოლოს ყოველ წელს ვუწევთ 15 წუთიანი ტაიმებია 4 წუთი გასულია და გავწელოთ რა თქმა უნდა ყველანაირი იმით თამაშობ რა ქვია პენალტებამდე რო გავიდი ეს შანსი არ მაქვს ეხლა თურქეთს ძალისმიერ ფეხბურთში ვერ ვაჯობებ და ტექნიკურ ფეხბურთშიც ვერანაირად მაგრამ ეხლა შეგვიძლია შეტევას წასვლა ახლა მინდა პიეროს გაყვანა გასაკეთებს კარგი არა უშავს თავით კარგი ბრძოლა პიერისგან ცენტრში შეგვიძლია გაწვრენა 104 წუთია საბოლოოდ ბურთს მაინც ვიჭერთ და ბურთის ფლობა ალბათ გვაქვს ძალიან მაღალი დარტყმა და ჩაკირი თუმარა ჩაკირი განამთავრეს ტაიმი მეორე დამატებით დროს დაიწყებს თურქეთი და ეხლა რა არის მნიშვნელოვანი უბრალოდ ბურთი წავართვათ თავკოთ მოგლეჯილი არ შეიძლება წასვლა კარგია კასიმირი მაგრამ ბურთი მაინც ვერ დავიტოვეთ სამწუხაროდ არ არის კარგი თურქეთმა ბურთი თუ და იგრძნო აქ თუთუღლუ ჩვენ გვიგებს და ჰაიც როგორ ვერ მოუგებს კარგია ადე 113 წუთი პიერი აქ ამ სიტუაციაში უნდა ამოვიდეთ ეხა პიერი კარგია შეტევაში წამოწყება შეგვიძლია პროვიდისი ბელეგარდი ჟან ჟაკუა ფრანგული გორებიო ჟან ბელეგარდი დასრულდა რევ პენალტების სერია მეგობრებო დავიწყე პიერო ცენტრში პიერომ გაწიმა კარგია პიერო აქ თუთუღლუ პლასიდეს იმედად ვართ აქ თოთოღლუ რა კარგად დარტყა აქ თოთოღლუ მე ჩემ ტაქტიკას არა ბელეგარდი ცენტრში არ ვღალატო ჩემ ტაქტიკას და ცენტრში არდა გიულერი ყველაზე კარგი დარტყმა არდა გიულერს ალბათ თურქეთის ნაკრებში არდა გიულერი აი ხო პლატისემ გოლი ხა ესეც გაიტანა ეხა თუ ავიღეთ კენან ილდიზი გაფუჭა ვიტანდა გავდივართ მეგობრებო ცენტრში ყველა პენალტი წავარტყით ცენტრში რო იწოდეთ გავიტანეთ თურქეთი გავაგდი ჰაიტით მეგობრებო ვინმე აკეთებს ამას თურქეთის ეროვნული ნაკრები გაგდებულია პაკა დაწუნთ ლეგენდარია მარცხენა დაბალკუთხეში დაიხედეთ ეხლა რა მოხდა ნიდერლანდებმა გააგდო არგენტინა 2-0 ძალიან გასაკვირია ესპანეთმა იტალია ის ინგლისმა იტალია კარგი ჩვენ თურქეთი კოლუმბია სენეგალი ლოგიკურია ბრაზილია გავარდა საფრანგეთის გავარდა ესპანეთის გავარდა მაროკო გავარდა რაღა დარჩა ვინ მივიდა კარგი ნაკრები როგორ არა მაგრამ ეხლა ისე გრანდები გავარდნენ ხა კი მეორე ვიდეოს ფორმატით აბა კარგად ეხლა და დავიწყებ შემდეგ ვიდეო